თიანეთის რაიონის სოფელ მამადაან ეფში ვაჟა და თამარ მამადაშვილების ოჯახებს სოციალური მომსახურებისა აგენტომ სოციალური დახმარება დაუნიშნა. ცხადებ თიანეთის საინფორმაციო ცენტრმა და მეცხრე ღრმა აგვისტოში გავრცელა ინფორმაცია, რომ სოფელ მამადაან ეფში უკიდურესად გაჭირვებული სამი ოჯახი სოციალურ დახმარებას ერთი წელი იმის გამო ვერ იღებდა, რომ ერთი ძროხა და რამდენიმე ქათა მიხავდათ. ამაბის გავრცელების შემდეგ სამივე ოჯახის საქმე არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივობების ცენტრის იურისტებმა შეისწავლეს. სამივე ოჯახის მდგომარეობის გადამოწმების მოთხოვნით არასამთავრობო ორგანიზაციამ სოციალური მომსახურების სააგენტოს მიმართა. სოციალური დახმარების სააგენტოში ამბობენ, რომ ვაჟა და თამარ მამადაშვილების ოჯახებს ფულადი დახმარება დაენიშნათ, მიმდინარეობს ევა მამადაშვილის ოჯახის მდგომარეობის შესწავლა, რაც გარკვეულ დროს საჭიროებს.